მოგესალმები თბილისის ერთ-ერთი ძველი ძალიან ლამაზი ეზოდან და სივრცე რომელიც დღეს უნდა გაჩვენოთ არის მშვენიერი მაგალითი თუ როგორ შეიძლება ძალიან არასტანდარტული ბინა რომელიც არის განთავსებული მაღალ პირველ სართულზე გადაიქცეს ნათელ საინტერესო დიზაინერულ სივრცეთ მოგეხსენებათ ძველ თბილისში ძველ ეზოებში არის ძალიან ბევრი ბინა რომელიც მოდით ესე ვთქვათ, არ არის სრულყოფილი, იმიტომ რომ არის ხშირად რაღაცა დიდი ბინის ნაწილი, ან ბევრი გადაკეთების შედეგად ბოლოს არის ჩვენამდე მოსული რაღაცა გარკვეული სახით, რომელიც ყოველთვის არ არის ხოლმე ძალიან მიმზიდველი. თუმცა დიზაინერი დოდოშკა ჩხეიძის მეშვეობით აი ამ კონკრეტულმა სივრცემ ნამდვილად იპოვა ახალი ცხოვრების გზა, ნამდვილად ძალიან შეიცვალა და მე მგონი რომ ამაში გამოყენებული ის მინიმალური ხარჯები, რომელთაც არის შესრულებული რემონტი, არის ნამდვილად საოცრება და აშკარად არის სახეზე ძალიან დიდი გამოცდილება, თუ როგორ შეიძლება ძალიან პატარა ბიუჯეტით ძალიან რთული სივრცე გადააქციოთ ძალიან მიმზიდველ და საინტერესო დიზაინერულ ობიექტად. რა იყო მოთხოვნა, როგორი აუცილებელი სივრცეები უნდა გაჩენილიყო? ეს ბინა იყო საცხოვრებელი ბინა ერთი ოჯახის, საერთოდ სხვანაირი გეგმარება ჰქონდა, იყო ისეთ ძალიან ძველი რემონტით და საკმაოდ ბნელი იყო, იმიტომ რომ ეს ორი ფანჯარა, რომელსაც ჩვენ ხედავთ ერთ საძნებელში და ერთ მისაღებ ოთახში იყო ამოქოლილი. ეს თალკე ძალიან საინტერესო ფენომენია სხვათა შორის, რომ ხშირად ესე ძველ სახლებში გვხვდება ხოლმე ამოქოლილი ფანჯრები მაშინ, როცა ბინა საკმაოდ ბნელია და ნამდვილად არაცხენ და დამატებითი ბუნებრივი სინათლის წყარო. ამ შემთხვევაში ამას ჰქონდა ახსნა, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ ეტეო დავეჯი და სხვანაირად არ გამოსდიოდა, ანუ კარანტები. ხა, კედლები იყო საჭირო და ამიტომ მოუწიათ ესე მეტყობა თავის დროზე დახურვა. ჩვენ შევძელით ისე დაგვეგეგმარებინა, რომ მithumetes გასაქირავებელ ბინაში არ არის საჭირო დიდი სათავსოები და არც ძალიან დიდი ოთახები. შესაბამისად ისე დავაგეგმარეთ, რომ ორი საძინებელი გამოგვივი და ორი სველი წერტილი, პატარა სამზარეულო და ესეთი პატარა მისაღები სივრცე, რომელიც ძალიან საკმარისია ტურისტისთვის, რომელიც რამოდენიმე დღით შემოდის ბინაში. შესაბამისად ეს ბინა უფრო ნათელი გახდა, მithumetes რო ღია ფერები შემოვიტანეთ. თეთრი კედლებია და ესეთი ფერადი შტრიხები უფრო სიხალისისთვის და რაღაც დიზაინის კონცეფციისთვის. პრინციპში ეს მეორე სველი წერტილიც ჩვენ დავამატებთ. ჰქონდა საშუალება ტექნიკურად ამის გაკეთების, იმიტომ რომ ქვემოთ არის სარდაფი და შესაბამისად სველი წერტილის გაკეთება მარტივი იყო. ერთი რამ არის აღსანიშნავი, მე უკვე ვთქვი, რომ არ იყო დიდი ბიუჯეტი გამოყოფილი რემონტზე და უკვე ახსენა დოდოშკამ აი რებვის ეს საინტერესო ხერხი და ფერის ეს აქცენტი წარმოუდგენლად გარდაქმნის სივრცეს. აქ რომ მთელი კედლები და ჭერი ყოფილიყო ღია, მაგალითად ეს ცოტეთი გატეხილი თბილი თეთრი ფერი ძალიან ლამაზი იქნებოდა მაინც ეს სივრცე, მაგრამ აი ეს მდოგვის ფერი აქცენტი, რომელიც მიყვება როგორც კარნიზი ჭერში, რაც ასევე გვაძლევს საშუალებას სხვათაშორისო კარნიზზე გამოყოფილი თახებით დავზოგოთ, იმიტომ რომ კარნიზებს სჭირდება ხიდვა, მერე მას სჭირდება მონტაჟი, დამუშავება და შესაბამისად ღებვა. და აი ეს ღებვის მეთოდი არის მართლა წინვალია გადაწყვეტილება, რომელიც არის ლამაზი, განსხვავებული და ეკონომიური. ვიტრაჟი, რომელიც გავაკეთეთ ანუ სპეციალურად იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში დახურო ფარდით, მაგრამ ძირითადად ვფიქრობ, რომ დღის განმავლობაში ალბათ გახსნილია ყველას, რომ ეს პატარა სივრცე არ გამოჩნდეს და უფრო გაიზარდოს თვალისთვის სივრცე. ანუ რეალურად ხო შესაძლებელი იყო, რომ აი აქ გაკეთებული იყო მაგათად კედელი, ხო? კი, აი ამას გულისხმობ ზუსტად, რომ რაღაც ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ შუშით გადაგვეტიხრა და ცირცად ღია ხოლმე ეს ფარდები მაგის გამო. ესეთი გადაწყვეტა რაც ამ ბინაში იყო, არის აი ეს რაღაც ისინი პანელები კედელზე,
რაც აი უბრალო ბინესგან რაღაც უფრო თითქოს მდიდრული და რაღაც ესეთი კლასიკური სკენ მიყავს და რაღაცა ეფექტს ძენს მგონია ინტერიერს, როცა თვითონ სივრცე, აი რაღაც არსებული არქიტექტურული მდგომარეობა რაღაც არ გაძლევს იმის ფუფუნებას, რომ აი რაც გინდა ის დადგიან, უბრალოდ თეთრად შეღებე კედლები და მაინც რომ კარგი ხედიან, დიდი ფანჯრებია, ძალიან ნათელი სივრცეა, მაღალი ჭერია და აქ რადგან ეს ცოტა ნაკლებად იყო ამის რესურსი. ამიტომ ცოტა ესეთი დეტალები თვიფიქრეთ, რომ გაგვემდინრებინა, ასე ვთქვათ, ეს დიზაინი და ხის პონიც გონია, რომ მაგისთვის უფრო კარგი გადაწყვეტა იყო, რომ ერთ კედელზე მინიმალური ხარჯებით მართლა რაღაც ეს შპონის კედელიც შემოვიტანეთ, რომ ცოტა მეტი რაღაც ხარისხიანი დეტალი ყოფილიყო ამ სივრცეში. და განსხვავებული ფაქტორა. ახლა მართალია ძალიან მოგძალებულა თქვა დადოშკა, რომ ახლა არ გაძლევს ისეთ ფუფუნებას, მაგრამ რეალურად რომ შევხედოთ ამ სივრცეს, ეს არის ძალიან ბევრი მინუსით დატვირთული სივრცე. კერძოდ კი არ არის მაღალი ჭერი, ფანჯრები არის საკმაოდ პატარა, ანუ სტანდარტულზე ცოტათი უფრო პატარა. რეალურად სივრცე მოითხოვს საკმაოდ ბევრ კუთხეს, იმიტომ რომ შემოსასვლელი არის ვიწრო, არის ბევრი პატარა ისეთი სივრცე, რომელიც შეიძლება დაგჭირდეს გამოუყენებელი. ამ დროს აი ეს ტიხარი, რომელიც ახსენა უკვე დოდოშკამ გამჭვირვალე, პრინციპში მართლა დამატებითი სინათლის წყაროს გარდა უფრო სივრცის შექმნის აუცილებლობაა, იმიტომ რომ საძინებელში არის ფანჯრა, მაგრამ გადაწყდა, რომ ყოფილიყო გამჭვირვალე, რაც გაცილებით უფრო საინტერესოს ხდის, თუნდაც აი ამ მისაღებო თავის ფარდის ფაქტურაც, ყველა ის დეტალი, რაც ჩამოთვალა დოდოშკამ ნამდვილად ამ სივრცეს, რომელიც ვიმეორებ არ არის ყველაზე გამორჩეული, რაღაც მოცემულობებით დაჯილდოვებული, უფრო საინტერესოს ხდის. მოდი იატაკზე და ზოგადად გამოყენებულ ფაქტურებზეც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ აქ ეს იატაკი საკმაოდ ღია ფერის არის და რაღაც თითქოს მთლიანად ერთიანი სივრცე იქმნება, ჭერი, კედლები, იატაკი თითქოს ყველაფერი ერთ ფერშია. ბიუჯეტიდან გამომდინარე, ლამინირებული იატაკი გვქონდა ერთადერთი ვერსია, რაც შეიძლებოდა რომ გამოგვეყენებინა და გადავწყვიტე თეთრი ფერის გაკეთება, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ ცოტა ზედმეტი ფერები იქნებოდა, უკვე წითელი დივანი, ყვითელი და ეს მდოგვის ფერი, კანტები, ვიტრაჟი, რაღაცა შინდის ფერი სამზარეულო და გადავწყვიტე ცოტა თეთრი ყუთი ყოფილიყო ეს სივრცე, რომელშიც იქნებოდა ფერადი დეტალები. სანდროულში ნამდვილად არის ბევრი სინათლე და არის ძალიან საყვარელი მაცივარი, რომელიც ძველი ვინტაჟური სტილის არის და ამ სივრცეს მე მგონი ძალიან უხდება და პრაქტიკული, კარგი, მხოლოდ ქვედა ნაწილია დატვირთული სათავსოებით და არის ასევე რაღაცა გარკვეული სივრცე, სადაც შეგიძლია ჩამოჭდე და ბავშვთ რაღაც ხავად არის. კი, ეს მინიმალურად არის ჩამოსაჯდომი იქ და 4 ადამიანზე გათვლილი ეს ბინა, შესაბამისად ზუსტად 4 ადგილია, ვთქვათ, ესე საჭმელი ზონისთვის გამოყოფილი, მეტი ფიზიკურად არ დაეტია. სამზარეულო ნამდვილად ნათელია, სამხრეთი მხარეს გადის. გამოვიყენეთ ხის ჟალუზები, რაღაც საინტერესო შურჩთილები შემოეტანა სივრცეში და აი ზემოთ კარადებით არ დავტვირთეთ, უბრალოდ თაროები გავაკეთეთ, იმიტომ რომ ესეთ ბინებში ბევრი დიდი რაოდენობით ჭურჭელი არც ინახება და სიმსუბუქისთვის საკმარისი იქნებოდა მხოლოდ ერთი თარო, ამიტომ ესეთი გადაწყვეტა მივიღეთ. საძინებლებში ვიფიქეთ, რომ საინტერესო ფორმის და ფერის ლოგინები იქნებოდა. კარგი, რომ შემოგვეტანა, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ისეთი პატარა ზომის საძინებელია და რაღაც საინტერესო შტრიხი რო ყოფილიყო, ესეთი რაღაც გეომეტრიული ფორმის საწოლი გავაკეთეთ ერთში. საკმაოდ კვეთრი ფერის. კი, მწვანე მეორეში, იასამნის ფერი და მე ზოგადად ფერების გამოყენება მიყვარს და მწვანე ვფიქრობ, რომ კარგად ჩდებოდა ამ დოგვის ფერ კედლებთან.
და წითელიც იასამნის ფერთან და საერთო ჯამში ყველაფერი ერთმანეთს მე მგონი უხდება. კი, ნამდვილად უხდება და ყოველთვის ძალიან ანათებს ხოლმე ნებისმიერ ინტერიერს ეს ფერის აქცენტი, თუ მითუმეტეს არ გვინდა რომ კედლები დავტვირთოთ ფერით, ნებისმიერი ავეჯი, რომელიც ან ტექსტილი, რომელიც ჩემოდის სივრცეში, თავისუფლად შეიძლება რომ გამოვიყენოთ მაქსიმალურად ფერადი. თავდაპირველად ერთი სველი წერტილი იყო ამ ბინაში, მაგრამ ძალიან ესეთი ჭიდროთ დაგეგმარებული, რადგან მოგვეცა საშუალება რომ ორი სველი წერტილი გაგვეკეთებინა, დავგეგმეთ ისე რომ ტუალეტი არის ერთ სულ წერტილში და საშხაპე და ხელსაბანი მეორეში და შესაბამისად საერთხი მანქანაც შევიტანეთ ერთ-ერთ სულ წერტილში, ამიტომ ცოტა უფრო გაიშალა და აღარ არის ძალიან ესეთი ბიწრო და ჭიდროთ დაგეგმარებული და უფრო კომფორტული გახდა ეს სივრცე. ზოგადად პატარა ფილების გამოყენება მიყვარს ინტერიერებში და ფიქრობ სტილისტურად ჩდებოდა ამ ინტერიერში. ფერადი ფუგა გამოვიყენე ერთ სივრცეში, სადაც ყვითელი კედლები გვაქვს და ყვითლად გავაკეთეთ ფუგა თეთრ ფილებს. წითელი სარკის ჩარჩოებიც მგონია რომ ეფექტურია და ამ დივანთან და სამზარეულოსთან რაღაც პარალელურად ეხმიანება მოკლედ ამ ელემენტებს. და აღნიშნე რომ ეს ჩარჩო ამ შემთხვევაში და სარკეები არის დადასკას შექმნილი და ხატული და იმ შესაბამისად მისი ნახაზმიხედ შესრულებული და ამის გამო არის განსაკუთრებული, ზუსტად ამ სივრცეზე მორგებული, ორიგინალურია, განსხვავებული და ამის ხარჯზე არა მხოლოდ ფერის აქცენტი შემოდის, არამედ რაღაცა ძალიან განსხვავებული, არასტანდარტული ხასიათი იქნება ინსტიტუტში. წითელ ფილებთან გვაქვს წითელი სარკე, ყვითელ სულ წერტილში გვაქვს ყვითელი სარკე და მგონია რომ ზოგადად ესე როცა რამოდენიმე დღით შედიხარ ბინაში, იქ ფერებსაც ანუ ვერ მოიბეზრებ ადვილად და ამიტომ ესეთ სივრცეებში განსაკუთრებით რომელიც არის დღიური გაქირავებისთვის ხშირად მიუმართავ ესეთ ეფექტურ გადაწყვეტებს და მგონია რომ ფოტოშიც ეფექტურია, როცა ათვალიერებ თქვა საიტზე ბინას და არჩევ რაღაცა გეძახის ეს ფერები და ამიტომ ერთგვარი რაღაც ესეთი მარკეტინგული ისიც აქვს თვისება ამ გადაწყვეტებს. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ინტერიერზე, დიზაინზე, ყოველთვის უნდა აღნიშნოთ ხოლმე რა დანიშნულების არის ეს სივრცე, იმიტომ რომ შეიძლება ეს კონკრეტული ბინა გამოსულიყო სულიად სხვანაირი, თუ აქ იცხოვრებდა ოჯახი და ეს იქნებოდა მათთვის მუდმივი საცხოვრებელი ადგილი, მაგრამ ვიმეორებ რახან ეს არის სულ სხვა დანიშნულებით შექმნილი ინტერიერი, შესაბამისად არის გამოყენებული მასალა ფერებით და დაგეგმარებაც ასევე არის შექმნილი. ამიტომ ამას ყოველთვის ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. ეს შემოსასვლელი კარი რა თქმა უნდა ჩემი აზრით უნდა პასუხობდეს ინტერიერს. შესაბამისად თავიდანვე ვუქმნით განწყობას საჩედიან სტუმრები და მეც მგონია რომ რაღაცნაირად პირდაპირ გეძახის ეს კარი რომ სწორად გიგლას მოხვედი. ამიტომ არის ეს კარი ეგეთი. შიგნით დეკორის სახით გვაქვს გამოყენებული ქართული ფილმების პოსტერები და ესეც მგონია რომ საინტერესო უნდა იყოს ყველა ტურისტისთვის და თან რაღაც შინაარსობრივად გამართლებულია რომ ჩამოდიან საქართველოში როგორც ტურისტები და შესაბამისად რაღაც ქართული უნდა დახვდეთ და აინტერესებთ. ამიტომ ძალიან მომწონს მე ეს ქართული ძველი კინოს პოსტერები და ხშირად ვიყენებ ხოლმე სხვათაშორის ესეც Airbnb-ის ბინებში, რომ რაღაც გავაცნოთ ესე. რომ მქონდეთ ადამიანებს წარმოდგენა, სად მოხვდნენ, არიან თბილისში და მათ შორის აი ეს პოსტერებიც თავისი ლამაზი ქართული ასოებით, ძალიან საინტერესო გრაფიკით, მე მგონი არის შესანიშნავი საშუალება რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს ეს განწყობა. მე მგონი რომ დღევანდელი ჩვენი ბინა არის მართლა შესანიშნავი მაგალითი, აი თუ თქვენს ფიქრობთ იმაზე რომ აი ბიზნესის თვალსაზრისით მაგალითად გადააკეთოთ თქვენი ბინა, რომელიც გაქვთ და გააქირავთ, არაჩვეულებრივი დამხმარე შუალება, რომელიც ნამდვილად ბევრი კარგი ჩევით არის სავსე, როგორ შეიძლება რომ ესეთი სივრცე გადააკეთო მაქსიმალურად მიმზიდო სივრცეთ გასაქირავებლად, როდესაც ლაპარაკია ტურიზმზე და ძალიან დიდი მადლობა დოდოშკა. დიდი მადლობა შენც. მადლობა.